გამარჯობა, თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. თამარ ჩიხლაძე გაგაცნობთ ახალ ამბებს. წეროვანში ავტოავარიის შედეგად 1 ადამიანი გარდაიცვალა. ქობულეთის შემოვლითი საავტომობილო გზის ახალი მონაკვეთი ექსპლუატაციაში შევიდა. წეროვანში ავტოავარიის შედეგად 1 ადამიანი გარდაიცვალა, სულ 18 ადამიანია დაშავებული. მათი ნაწილი მძიმედ. ავტობანზე ტრაილერი მიკროავტობუსს უკანა მხრიდან შეეჯახა. სავარაუდოდ ტრაილერის მძღოლს ჩაეძინა. თემას ნატა მახვილაძე განაგრძობს პირდაპირ ეთერში. ნატა, როგორია ვერსიები მომხდარის შესახებ და პირველ რიგში როგორია დაშავებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა? დაშავებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმე. 18 დაშავებული რჩება მცხეთის კლინიკებში. 8 მათგანი არის გადაყვანილი ჯეო ჰოსპიტალის მცხეთის ფილიალში. 10 მათგანი კი მკურნალობს მცხეთის სამედიცინო ცენტრში. სამწუხაროდ 30 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. ექიმებმა მისი გულის ამუშავება ვერ შეძლეს, როგორც ექიმები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, როდესაც ის კლინიკაში შემოვიდა, მას უკვე ფაქტობრივად ჰქონდა გაჩერებული. დაშავებულებს შორის არის 4 წლის ბავშვი, თუმცა ექიმები განმარტავენ, რომ მისი მდგომარეობა საგანგაშო არ არის. მე და მაგის დედა ერთად ჩამოვედით მანქანით, ჩემი მეზობელია. და გავიგეთ, რომ მარშრუტკა, ქსნის მარშრუტკას მანქანა შეეჯახაო და მე დედამ თქვა თბილისშიაო, ჩემი შვილი წასულიო და იფიქრე, ვაიმე ვალერი ხო არ არისო და მეზობელმა ჩამოგვიყვანა და აქ გავიგეთ მე ეს სამყარო. ჯამში ორივე კლინიკას მომართა 19 პაციენტმა, მათ შორის სამწუხაროდ ერთ პაციენტთან დაკავშირებით იყო სიცოცხლესთან შეუთავსებელი ტრავმები და გარდაიცვალა. ერთ კლინიკაში რჩება ამჟამად 8 პაციენტი, მეორე კლინიკაში 10 პაციენტი, მათ შორის არის ერთი ბავშვი 4 წლამდე. ასევე ერთი პაციენტი შეყვანილია საოპერაციოდ და მეორე პაციენტის მოთავსებულია რეანიმაციაში. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის. ერთი პაციენტის სიცოცხლესთან შეუთავსებელი ტრავმით იქნა გულის გაჩერებით შემოყვანილი. მიუხედავად ჩატარებული რეანიმაციული ღონისძიების გულის აღდგენა მუშაობს ვერ მოხერხდა, დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი. ერთი პაციენტის მდგომარეობა არის მძიმე, იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, დანარჩენ პაციენტებს უგრძელებათ მონიტორინგი და მკურნალობა. ბავშვის მდგომარეობა ამ ეტაპში სტაბილურია, ასევე უგრძელდება მონიტორინგი და მკურნალობა. ერთი არის შედარებით უფრო მძიმე, მას ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია. დანარჩენებთან არის მსუბუქი და საშუალო სიმძიმის ტრავმები, რამოდენიმე შეიძლება საოპერაციოც გახდეს. სხვები მოთავსებული არიან კლინიკაში და საჭიროებენ მონიტორინგს და დაკვირვებას ნამნურს. რაც შეეხება ვერსიებს, ერთ-ერთი ვერსიით როგორც თვითმხილველები განმარტავენ, თურქი მძღოლი, რომელიც მართავდა საჭეს, უკნე დაეჯახა სამარშრუტო ტაქსს, სავარაუდოდ მას ჩაეძინა. სამარშრუტო ტაქსში იმყოფებოდა 19 ადამიანი, ერთ-ერთი როგორც იცით, შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა საავადმყოფოში მიყვანისთანავე. ამ დროისთვის მძღოლები იმყოფებიან დაკითხვაზე. აბძრულია სისხლის სამართლის საქმე 276 მუხლის პირველი ნაწილი, თუმცა ვინაიდან მოხდა გარდაცვალება, არ არის გამორიცხული, რომ ეს მუხლი გადაკვალიფიცირდეს. მადლობა, ნატა მახვილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში დღის სხვა თემებზე. გადავდივართ. როგორ იქნება მთავრობის ახალი სტრუქტურა, ეს ხვალ გახდება ცნობილი. ცვლილებებზე მუშაობა დასრულებულია. ცნობილია ის, რომ მინისტრთა ახალ კაბინეტში 11 წევრი იქნება, თუმცა ისევ არ ვიცით, ვინ მოხვდება ძირითად შემადგენლობაში. ყველაზე მეტი კითხვა არა მხოლოდ ოპოზიციის მხრიდან, თეა წულუკიანის მიმართ არსებობს. უმრავლესობის წევრმა დავით ჭიჭინაძემ დღეს კიდევ ერთხელ თქვა ხაზგასმით, რომ წულუკიანი უნდა წავიდეს. სოფო ბერიძე მუშაობს თემაზე. სოფო, ხომ არ დაუზუსტებია იუსტიციის მინისტრის ბედი პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს, რომელმაც ბევრ თემაზე ისაუბრა დღეს? თამარ, პერსონალიებთან დაკავშირებით მამუკა ბახტაძის არჩევანი ამ დრომდე უცნობია. შესაბამისად, დღეად არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა, ჩაიბარებს თუ არა ისევ მინისტრის პორტფელს იუსტიციის მოქმედი მინისტრი თეა წულუკიანი. თუმცა მაიეც კიტიშვილმა იცის, რომ მისი ადგილი უკვე განსაზღვრულია მინისტრთა კაბინეტში. ის კვლავ ინფრასტრუქტურის მინისტრი იქნება და უფრო მეტიც მისი ფუნქციები, მისი უწყების ფუნქციები კიდევ უფრო გაიზრდება.
ჩვენი სამინისტროების რაოდენობა არ იქნება 11-ზე მეტი, როგორც მე განვაცხადე, ეს არის ოპტიმალური რაოდენობა იმისთვის, რომ ჩვენ ეფექტურად გავუმკლავდეთ იმ გამოწვევებს, რასაც არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის წინაშე. პარლამენტში წარადგინეთ ჩვენი პროგრამა, საკმაოდ ამბიციური რეფორმათა პაკეტით. Რა თქმა უნდა, მათი დიდი ნაწილი ემყარება წარმატებული ეკონომიკების გამოცდილებას. მე რამდენიმე მაგალითს მოვიყვანე, ის მიმართულებები, რომელიც ჩვენ გვინდა ციფრულ ეკონომიკაში განვავითაროთ, მაგალითად, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი შეიტანა ესტონეთის გამოცდილება. ჩვენ გვაქვს სხვა ქვეყნების გამოცდილებაც გაზიარებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ შევეცადეთ, რომ დღეს არსებული გამოწვევები, რაც გვაქვს, ჩვენი რეფორმათა პაკეტი ამის მიხედვით მომზადებული იყო, რაც შეიძლება მოკლედ დროში და ეფექტურად გავუმკლავდეთ ამ გამოწვევებს. მე უხელმძღვანელებ იმ უწყებას იმ შემთხვევაში თუ ბატონი მამუკა და გუნდის შიგნით კონსულტაციები, წარმართული კონსულტაციების შედეგად რა სტრუქტურაც იქნება შეთანხმებული ამა თუ იმ უწყების და ასევე როგორც არაერთხელ თქვით, ასევე გუნდის შიგნით თუ იქნება მიღებული გადაწყვეტილება შესაბამისი საკადრო გადაწყვეტილების ფარგლებში, ჩვენ ყველანი ამ გუნდის წევრები ვართ და შესაბამისად იმ არეალში ვიქნებით და იმ ადგილას ვიქნებით, სადაც ჩვენი რესურსი ბევრად უფრო სასარგებლოა. ასე რომ ხვალინდელ დღეს დავავადოთ. ყველაზე მეტი კომენტარი სტრუქტურული ცვლილებების ფარგლებში პარლამენტში დღეს დილიდან სწორედ იუსტიციის მოქმედ მინისტრთან დაკავშირებით კეთდება. ოპოზიცია ამბობს, რომ თუკი თეატრულკიანი არ შეიცვლება, სტრუქტურული ცვლილებებიც მათთვის მხოლოდ ფასადური იქნება. ამ თემაზე განცხადება დღეს დილიდან ქართული ოცნების ერთ-ერთმა წევრმა დავით ჭიჭინაძემაც გააკეთა. ჭიჭინაძეს მიაჩნია, რომ თეატრულკიანის ადგილი მინისტრთა კაბინეტის განახლებულ შემადგენლობაში აღარ არის და თუკი წულუკიანი იქნება გარეთ, ანუ მინისტრთა კაბინეტის გარეთ, მას უფრო მეტი კრიტიკული განცხადებები შეფასების გაკეთების შესაძლებლობა იქნება თავად ქართული ოცნების მისამართით და ასეთ შემთხვევაში ჭიჭინაძეს მიაჩნია, რომ ეს ქართული ოცნების საქმიანობაზე მხოლოდ დადებითად აისახება. ყველაზე დიდი რეალურად კითხვები გამოიწვია ამ იმანეხა განათლება კულტურის შერწყმას. ორივე მხარეს პრინციპში საკმაოდ წონადი არგუმენტები გააჩნიათ, მოყავთ მაგალითები. ქართულ ოცნებას თუ აქვს შეცდომები, გარედან კარგი კრიტიკა გამოდის ამ ქალბატონს. მე ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ ადამიანს, როდესაც გიორგი კვირიგაშვილმა დატოვა თანამდებობა და შემდეგ მიუთითა შეცდომებზე, მე ვფიქრობ, ამ გადასახედიდან ქართულ ოცნებასაც თუ რამე შეცდომები აქვს, გარედან უფრო კარგად შეცდომებია. მე ვფიქრობ, რომ თავისუფალი, როდესაც იქნება, დაკავებული თანამდებობა, მეტი საშუალება იქნება უფრო რეალურად გვაკრიტიკოს. ჩვენ დიდ შეცდომას დაუშვებთ, თუ იმაზე ვილაპარაკებთ, რომ მცირე მთავრობის კონცეფციის მიზანი მხოლოდ მექანიკური შემცირებაა. აქ არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ის, რომ მთლიანში და პროდუქტთან მიმართებით 4.4%, რაც ადმინისტრაციულ ხარჯებს და მთავრობის შენახვას დავარქვათ ეხმარდება, შემცირდეს და ეს გახდეს მაქსიმუმ 3.9%. ასევე მოქნილობა, ოპერატიულობა, უკეთესი მენეჯმენტი, ამოცანების და დარგების ამ ამოცანების ქვეშ ჩაშლა სწორად და ეფექტიანობის გარდა იმ მიმართულებით, რომ გადაწყვეტილების მიღებიდან, გადაწყვეტილების აღსრულებამდე იყოს გაცილებით ნაკლები დრო ვიდრე არის დღეს, აი ამ ყველაფერში მოიაზრება მცირე მთავრობის კონცეფცია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია არა სამინისტროს რიცხვი, არამედ ის ამოცანა, რაც არის ამოცანა ამ კონკრეტული რეორგანიზაციის, რომ ჩვენ მოქალაქეებმა მივიტანოთ უფრო სწრაფად, უფრო მეტი სარგებელი და სიკეთე, რომ ჩვენ მოქალაქეებმა მიიღონ უფრო სწრაფად აშენებული სკოლა, უფრო ხარისხიანად ბაღი, დევნილებმა ბინა, მშენებლობები დაჩქარდება თითქმის ორჯერ, მხოლოდ იმის გამო, რომ თქვათ იქ მასშტაბის ეკონომია იქნება, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო შესაბამისად არის თქვათ მოწოდებული და მომართული და შესაბამისი თანხმოვანი სერვისები გააჩნია, რომ მაქსიმალურად სწრაფად გააკეთოს. წულუკიანი რომ იმდენად ოდიოზურია, რომ ის კაბინეტიდან უნდა წავიდეს, ეს არა მარტო საზოგადოებაში, ქართულ ოცნებაშიც კი უკვე ამას რა თქმა უნდა აღიარებენ, მაგრამ წულუკიანიც რომც არ იყოს შემდეგ კაბინეტში ბიძინა ივანიშვილის ნებისმიერი კაბინეტი და მათ შორის ბახტაძის პრემიერობით კაბინეტი მაინც განწირულია წარუმატებლობისათვის. ეკონომიკის სამინისტრო და ინფრასტრუქტურის სამინისტრო არის გასაუქმებელი ორივე. სულ მცირე უნდა შეერთდეს. და ამ შემთხვევაში ჩვენ რეალურად შეიძლება ვიფიქროთ რაღაც, ასე ვთქვათ, ესეთ სტრუქტურულ ცვლილებაზე, რომელსაც გარკვეული ეფექტი ექნება. დანარჩენი რაც ახლა კეთდება, ეს არის ჭყირკედელაობა. რაც შეეხება წულუკიანს, თუ ის დარჩება, ეს იქნება საქართველოსთვის ცუდი, მაგრამ თუ ის დარჩება, იქნება ოპოზიციისთვის კარგი. საპრეზიდენტო არჩევნების წინ ამაზე დიდი საჩუქარი შეუძლებელია, რომ ხელისუფლებამ გაუკეთოს ოპოზიციას.
უკვე დაანონსებულია, რომ სტრუქტურული ცვლილებების შინაარსი დეტალურად ხვალ გვეცოდინება, ხვალ მთავრობის ხტომამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამართავს სპეციალურ პრესკონფერენციას და ყველა ინფორმაციას მედია სწორედ ამ ფორმით მოგვაწოდებს. ასავარაუდოდ ხვალვე გახდება ცნობილი, ვინ შეინარჩუნებს მინისტრის პორტფელს მამუკა ბახტაძის მთავრობის განახლებულ შემადგენლობაში. რაც შეეხება სტრუქტურულ ცვლილებებს, მანამდე გეტყვით, რომ უკვე ცნობილია ის, რომ სასჯელ ახსნილების სამინისტრო იუსტიციის სამინისტროს შეუერთდება, დევნილთა სამინისტრო ორ ნაწილად გაიყოფა და ფუნქციების ერთი ნაწილი ინფრასტრუქტურის სამინისტროში გადავა, მეორე ჯანდაცვის სამინისტროში. ამას გარდა ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროდან ენერგეტიკის სამინისტროს ენერგეტიკის მიმართულებით არსებული ფუნქციები დაემატება და ასევე ჩვენთვის ცნობილია, რომ ყველაზე მეტი კითხვა და კამათი გამოიწვია სპორტსა და კულტურის სამინისტროს ბედმა. არსებული ინფორმაციით ეს უწყება სწორედ ამ სტრუქტურული ცვლილებების ფარგლებში კულტურის განათლების სამინისტრო შეუერთდება. მადლობა სოფო ბერიძე საუბრობდა დაგეგმილი სტრუქტურული და საკადრო ცვლილებების შესახებ. შეგახსენებთ, მთავრობის ზუსტი სტრუქტურა უკვე ხვალ გვეცოდინება. აჭარაში ქობულეთის შემოვლითი გზის 18 კილომეტრიანი მონაკვეთი გაიხსნა. გზის ახალ ნაწილს 2 ხიდი დაემატა, განახლებულია ინფრასტრუქტურაც. გზა ბათუმამდე მგზავრობის დროს მინიმუმ 30 წუთით შეამცირებს. სატრანზიტო მოძრაობა კი ქობულეთის ზღვისპირა ზოლიდან ახალ გზაზე გადმოერთვება. გზის ახალი მონაკვეთი პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გახსნა. ქობულეთის შემოვლითი გზის მშენებლობა 2017 წელს დაიწყო. პროექტი აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით განხორციელდა. მისი ღირებულება 200 მილიონ ლარს აჭარბებდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ერთის მხრივ ხელს შეუწყობს ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალის განვითარებას, ხოლო მეორეს მხრივ კიდევ უფრო დაგვეხმარება, რომ ჩვენი ტურისტული პოტენციალი უკეთესად გამოვიყენოთ. მოგეხსენებათ თუ რა სერიოზულ პრობლემებთან იყო დაკავშირებული, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასევე ტურიზმის განვითარებისთვის, ის რომ ფაქტობრივად ტრანზიტული მანქანები მოძრაობდნენ ტურისტულ ზონაში. დღეიდან უკვე ჩვენ გვექნება ახალი თანამედროვე 18 კილომეტრიანი მონაკვეთი ბათუმამდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ამავე დროს, რომ ჩვენ დამატებით ბიზგი მივცეთ ინკლუზიური ეკონომიკის დას აჭარაში. აღნიშნული ავტომაგისტრალი დაკავშირებულია ფაქტიურად ყველა სოფელთან, რომელიც ამ გზის გასწვრივ მდებარეობს. მთლიანობაში ეს არის 32 კილომეტრიანი მონაკვეთი, თუმცა დღეს დასრულდა 18 კილომეტრიანი მონაკვეთი, მაგრამ ამის შემდეგ ჩვენ შევძლებთ უკვე ამ გზის სარგებლობას 30 წუთამდე შემცირდება მანძილი მგზავრობის დრო ბათუმამდე, თუმცა მთავარი არის ის, რომ ქობულეთის ცენტრალურ მაგისტრალს მოვაშორებთ ტრანსპორტს, რაც ბუნებრივია უსაფრთხოებაზე აისახება პირველ რიგში, მგზავრობის უსაფრთხოებაზე და ქობულეთის განვითარებაზე როგორც კურორტის. გზის გახსნამდე მამუკა ბახტაძე მეზღვაურთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას დაესწრო. დღეს წარჩინებული სტუდენტები და გამოცდილი მეზღვაურები დააჯილდოვეს. დღესვე საზღვაო აკადემიის გემი კადეტი პირველ შორეულ ნაოსნობაში გაემგზავრა. კურსანტებმა ორკესტრთან ერთად ბათუმის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს. დარწმუნებული ვარ, ესეც არის და თქვენი 8 წელი საზღვაო ტრანსპორტის განვითარებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდა განსაკუთრებული სიტყვოთი მივულოცო ჩვენს ღვაწლმოსილ მეზღვაურებს. დღეს ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ინტეგრირება მოვახდინოთ უფრო ეფექტურად სოფლიოს გლობალურ ეკონომიკაში. შესაბამისად, როგორც სახმელეთო, ასევე საზღვაო ტრანსპორტის პროფესიების განვითარებას აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა. ჩემთვის ყველა დღე მეზღვაურის დღეა, მაგრამ ესეთი სიურპრიზი, რაც გააკეთა ჩვენმა ადმინისტრაციამ მეზღვაურებისათვის, რომელიც ხელს შეუწყობს მეზღვაურების დასაქმების განვითარებას, ხელს შეუწყობს მეზღვაურების მოზიდვას. პირველად გავდივართ შორეულ ნაოსნობაში, მივემგზავრებით ადესაში, მზად ვარ თავისი ეკიპაჟის წევრები მიმართებით, დიდი ხანი უკვე მზადებით ამისათვის და ყველა გახარებული ვარ ძალიან. რა კითხვები აქვთ პარლამენტარებს ხორავას ქუჩის საქმეზე? უკვე 7 საათის განმავლობაში საგამოძიებო კომისიის წევრები საქმის პროკურორს და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს უსმენენ. ამჯერად მხარეები საქმეში მიხეილ კალადიას როლზე საუბრობენ. ცემა თუ მკვლელობაში თანამონაწილეობა, ასე დასვა შეკითხვა ოთარ კახიძემ. ვასილ დაბრუნდაშვილი გვიამბობს დეტალებს. ვასილ, გისმენთ.
დაახლოებით 1 საათიანი შესვენების შემდეგ კომისიის ხდომა ისევ განახდა და კომისიის წევრები ამ წუთებში უსმენენ პროკურორს და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს. მეორე ნაწილში კითხვები დაისვა სასულიერო პირის შულთან დაკავშირებით, რომელიც ამ საქმეში ფიგურირებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სასულიერო პირის შვილი არასრულწლოვანი გმ ინციდენტის დროს დაიჭრა. ამის შემდეგ ოთარ კახიძემ განაცხადა, რომ საქმეში არსებობს კიდევ ერთი დაჭრილი, თუმცა ვინ იხმარა დანა ამ არასრულწლოვნის მიმართ ამ დრომდე არის დაუდგენელი. ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს აინტერესებდათ გამოყოფილი არის თუ არა ეს საქმე ცალკე წარმოებად. საქმე გამოიყო დაუდგენელი პირების მიმართ ბატონოთ, მაგრამ აი ამ საქმეში შესაძლებელია თუ რაიმე კონკრეტული სხვა გარემოებად გამოიხდებოდა, შესაძლებელია მოქცეულიყო ამ ძიებაში და შესაძლებელია მისცემოდა კვალიფიკაცია, ან შემდგომ გამოყოფილიყო კიდე ამ რაღაც დამოუკიდებლად. თუ დაცალკევების საფუძველი იქნებოდა. ანუ ჩვენ ამ საქმეზე რო შევაჯამოთ ეს კითხვა, ყავს კიდევ დამატებით ერთი დაჭრილი პირი და დაუდგენელი პირი, ვინც მას დანა დაარტყა. სწორია? როგორ არის იცი ექსპერტი ეს საქმე ჩვენ არ აგვაქვს პატივცემული და ის დასკვნამდე ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტს აქვს და მე ხო გეუბნებით დასკვნები მიდიოდა. ყოველ შემთხვევაში ეხლა დაფიქსირდა რომ რაღაც დანის ისაა, მაგრამ ჩვენ ეხლა ყველა საქმეზე ამბობთ. ეს გამოყოფილი საქმე ჩვენ ეგ საქმე არ აქვს. ან არის საქმე ეგეთი გამოძიება გმ-ს დაჭრის ფაქტზე, რომელშიც როგორც ირკვევა საქმის მასალებიდან არის ძალიან კონკრეტული აღწერა პირის, რომელმაც სავარაუდოდ მას ეს ჭრილობა მიაყენა, ძალიან კონკრეტული აღწერა მოწმის მიერ. და მე ჩანაწერებში არის ამ აღწერილობის პირი, რომელი იყო ის. ან ასეთი საქმე არ არსებობს. გმ-ს დაჭრის ისა აქ როგორც ავიღოთ აპრიორი არ არის აქ პატიო. აქ არის გამოყოფილი კარგვინა დავა, არ გედავით არის თუ არა. მოდი, არა, თქვენ ცდილობთ აქ რაღაც დარწმუნებას რომ კარგად იქცეოდით. ეს ცალკე თემა. გავიგე ეხა პასუხი და აღარ მინდა ბოდიში გიხდი და მადლობა დიდი. აღარ მინდა წელი ტირადა. გავიგე რომ გმ-ს დაჭრის ფაქტზე თქვენი აზრით ლეგიტიმური მიზეზების გამო ცალკე საქმე გამოყოფილი არ არის. მადლობა. დამატებით გამოძიებელი არაერთხელ იყო შესული ციხეში, მასთან საპატიმროში, არ ითანამშრომლა. არ იძლეოდა ჩვენებას პატივცემულ. დღის განმავლობაში შედარებით ყველაზე ხმამაღალი დისკუსია მიმდინარეობდა მოწმეებთან დაკავშირებით, მოწმეების დაკითხვასთან დაკავშირებით, უფრო კონკრეტულად ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები მიიჩნევდნენ, რომ ამ საქმეში მნიშვნელოვანი მოწმეების დაკითხვა შინაგან საქმეთა სამინისტროს და ასევე პროკურატურის წარმომადგენლებმა არ მოახდინეს, ასევე არაერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა დაისვა კალანდიას სტატუსთან მიმართებაში. ორი პირი მრავლობით ჭრილობებს როცა აყენებს, რამაც სიკვდილი გამოიწვია, ამ დროს ის ჩართულია ჩხუბში, უჭირავს ხელით, ცდილობს მის დამორჩილებას და ურტყამს მუშტებს. არის თუ არა ეს კვლელობაში თანამონაწილეობა? მუკო იმ დროს მიდის, როდესაც გბ-ს უკვე დაჭრილი ყავს. დათოს არა, ესი არის საქმის მასალებით, სტომის ოქმიც მაქვს და როდესაც უკვე საქმის მასალებით ეგრე არ არის, მარტო კალანდიას ჩვენებით არის ეგრე, მაგრამ ეგრეც რომ იყოს, რომ დააკვალიფიციროთ კალანდიას ქმედება. თუნდაც დაინახა რომ უკვე მრავლობითი ჭრილობები მიაყენა გბ-მ და მერე მიდის დაიჭერს ხელში და ურტყამს სახეში. ჩვენ ამ ყოველივედან გამომდინარე მიგვაჩნია რომ თანამონაწილეობა სახეზე არ არის. მადლობა, არც რაიმე სხვა დანაშაული. სხვა დანაშაული ცემას შეიძლება ქონდეს ადგილი. ცემის ფაქტს. მკ-ს განზრახვა რა არის? ვის აშვებინებს ხელს? განზრახვა გამოკვეთილი არ არის, ძიების პროცესში არც დადგენილია, რომ აი მკ აკავებდა იმისთვის, რომ ამას გააეძვალებინა თავისი დანაშაული ჩატ. ბატონო ზუია, თქვენ სანამ აქ მობრძანდებოდით, ბატონი კალანდიას ადვოკატთან ხო არ გაგივლეთ კონსულტაციები, როგორ დაიცვათ ის? მაინტერესებს. სხვანაირად არ მესმის ბრალდებას როგორ შეიძლება ეს ელაპარაკო. ქალბატონო ელენა, ერთი წუთით არ ეფიქროთ აბსოლუტურად, საერთოდ არ მაქვს კავშირი და კოლეგებო, მე მოცილდება ზის მიიღო არც მაგის შვილები დაგვინდია. საქმის პროკურორისა და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის გამოკითხვა სავარაუდოდ დღეს ვერ დასრულდება და ის მომდევნო დღესაც გაგრძელდება, ასევე არსებული ინფორმაციით 39 არასრულწლოვანი გამოიკითხება ხორავას ქუჩის საქმესთან დაკავშირებით და კიდევ ერთი დეტალი დღის ბოლოს უკვე კომისიის თავმჯდომარე დღევანდელ მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, საგანგებო განცხადებას გააკეთებს.
მადლობა ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პარლამენტში მიმდინარე განხილვის შესახებ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში და ამ თემას ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ. საგამოძიებო კომისიის წევრი და უმრავლესობის დეპუტატი ანდრე ოხანაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ანდრე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო ანდრე, თქვენც გაეცანით საქმის მასალებს. კითხვების დასმის რიგითობა ჯერჯერობით არ მოსულა ქართულ ოცნებამდე, თუმცა საინტერესოა თქვენ რა შეკითხვები გაქვთ. სად დაინახეთ შეუსაბამობა, სად დაინახეთ შეცდომა ან არასაკმარისი ქმედება საგამოძიებო ორგანოების მხრიდან. მოგესალმებით თამარ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. რაც შეეხება შეკითხვების დასმას, მართალი ბრძანდებით, ჩვენ მხოლოდ ახლა დავიწყეთ კომისიის ხდომაზე შეკითხვების დასმა, ვინაიდან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ არ მოგვეცა შესაძლებლობა კომისიას ფარგლებში დაგვესვა შეკითხვები, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეთანხმებულები ვიყავით ზოგადად, რომ მაქსიმალურად თანაბრად მოხდებოდა შეკითხვების დასმა, მესმის რომ შესაძლებელია ამა თუ იმ საკითხზე არსებობდეს კიდევ ყოველთვის დამატებით შეკითხვა, იყოს საკითხი ამოწურული, მაგრამ რაღაცა გონივრული ვადა უნდა ყოფილიყო. თუმცა ევროპული საქართველოს წარმომადგენლები ამ წესს არ იცავენ, რაც სამწუხაროა, ჩვენ დავსვამთ ამ საკითხს, საორგანიზაციო საკითხზე, ვინაიდან თანაბრად უნდა იყოს უზრუნველყოფილი გონივრული ვადით დროები გადანაწილებული. ამიტომ ჩვენ ახლა დავიწყეთ შეკითხვების დასმა, ბატონი მამუკა დინარაძე სვამს ახლაც კომისიის რა შეკითხვებია რომ გითხრათ, თქვენი შეკითხვები ემთხვევა ევროპული საქართველოს შეკითხვებს? რაც შეეხება თქვენი ეჭვები ემთხვევა თუ არა? რაც შეეხება შეკითხვებს, ჩვენ გვაქვს შეკითხვები, პირადად მეც მაქვს მთელი რიგი შეკითხვები, მე როდესაც დავბრუნდები კომისიის ხდომაზე, მე დავსვამ იმ შეკითხვებს, რაც მინდა რომ დავსვა. პირველ რიგში კი ბატონო, პირველ რიგში ჩემთვის მნიშვნელოვანია დაისვას ის შეკითხვები, რომელიც გაჟღერდა საზოგადოებაში, პირველ რიგში ბატონი ზაზა სარალიძის მხრიდან. პირობითად შეგვიძლია ვთქვათ, აი ეს ფარდულის დემონტაჟის საკითხი, ხომ? ეს არის თემა, რომელმაც ბევრჯერ გაიჟღერა, რა მოხდა, ვისი მხრიდან მოხდა ფარდულის დემონტაჟი, რომ არ მომხდარიყო ფარდულის დემონტაჟი, რა საგამოძიებო მოქმედებები შეიძლებოდა ჩატარებული იყო კიდევ. რატომ გადაწყვიტეს ამ ფარდულის დემონტაჟი? ჩემთვის როგორც ცნობილია, ეს მოხდა იქ მცხოვრები მოსახლეობის მხრიდან ამ ფარდულის დემონტაჟი და ეს არ იყო ცნობილი საგამოძიებო ორგანოებისთვის. თუმცა მე მაინტერესებს დავსვა შეკითხვა, რომ აი ამ ფარდულის დემონტაჟით რაიმე ხომ არ განადგურდა, რაიმე ინფორმაცია, რაიმე მტკიცებულება ხომ არ იქნებოდა კიდევ მოპოვებული და რაიმეთი ხომ არ შეეშალა ხელი გამოძიებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა. ეს შეკითხვა აინტერესებს, ბოდიში დავასრულებ. ჩვენ უკვე მოვისმინეთ, უბრალოდ ამიტომ მინდა გითხრათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ამბობს, რომ მოსახლეობას გადაბრალდა ერთგვარად ეს. ანუ ამ მიმართულებით გამოძიების შეცდომებთან დაკავშირებით რა დასკვნის გაკეთება შეგიძლიათ? კიდევ ერთხელ თამარ დავასრულებ თუ შეიძლება. ეს შეკითხვა თქვენ მითხარით რა შეკითხვებს დავსვამ და მე ამიტომ გეუბნებით. ეს შეკითხვა გააჟღერა ბატონმა ზაზამ, ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ მე მისი ინტერესები წარმოვედგინო ამ კომისიაში, რომ მის მიერ გაჟღერებული შეკითხვები კიდევ ერთხელ მივმართო ყველა იმ ორგანოს წარმომადგენლის მიმართ, რომელსაც ეს ეხება და მივიღო პასუხები. რაც შეეხება შეფასებებს, თუ რა შთაბეჭდილება გრჩება, რაიმე შეცდომები იყო თუ არა დაშვებული და ასე შემდგომ, ამ ეტაპზე ამ საკითხებზე საუბარი არის ძალიან ნაადრევი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს არის მრავალტომიანი საქმე, 3000 მეტ ფურცელზეა საუბარი, ჩვენ ვეცნობით საქმის მასალებს, უმეტესობა შევისწავლეთ, თუმცა ჩვენ ვაწარმოებთ ახლა ინტენსიურ გამოკითხვებს. ამიტომ ამ ინტენსიური გამოკითხვის ფარგლებში დღეს მხოლოდ მეორედ ხდება იმ პირების გამოკითხვა, ვინ ჩვენ დავიბარეთ და ამ ეტაპზე რაიმე დასკვნის გაკეთება ჯერ ძალიან ნაადრევია. ჩვენ ვართ საგამოძიებო პასუხებმა კითხვები არ დაგიტოვათ დამატებით. ნუ რამდენად დამაჯერებლები იყვნენ. ჩვენ უკვე მოусმინეთ 7 საათია ვუსმენთ პროკურატურის წარმომადგენლის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის განცხადებებს. მათმა პასუხებმა, ნუ უკვე მოსმენილმა ინფორმაციამ თუ გაგიჩინათ დამატებითი კითხვები და უკვე მოსმენილი ინფორმაცია თუ გაძლევთ საფუძველს, რომ ისაუბროთ გარკვეულ შეცდომებზე გამოძიების მხრიდან. კიდევ ერთხელ
რა თქმა უნდა, შეკითხვები მაქვს, დამატებითი შეკითხვებიც გვაქვს. ამიტომ ვარ ჩვენ არ გამოვიწყოთ იმას, დამატებითი შეკითხვები გვაქვს იმ პასუხებთან დაკავშირებით, რაც გაიცა. შესაბამისად, კონკრეტულ პირთა ჩვენებებთან დაკავშირებით და შესაბამისად, ჩვენ არ გამოვიწყოთ იმას, რომ ამ სხდომის შემდგომ კიდევ მოვიყვანოთ კონკრეტული პირები, თუნდაც პროკურატურის წარმომადგენლები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და კიდევ დამატებით დავსვათ შეკითხვები. კიდევ ერთხელ, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ყველას, რომ მხოლოდ გაანალიზების შედეგად გავცეთ პასუხი კონკრეტულ შეკითხვებს და დავდოთ დასკვნა. ჩვენ თუ დავიწყეთ ახლა წინასწარ შეფასებების გაკეთება, ეს ჩემი დღევანდელი შეფასება მე რომ რაღაც შტაბ-ბეჭდვა მქონდეს შექმნილი და რომ გავაკეთო დღეს საქმის მასალებს კიდევ რო გავეცნობი, კიდევ რო დამატებით გამოსაკეთ პირებს მოვიყვანთ და იმ კონკრეტულმა პირებმა კიდევ დამატებით ინფორმაცია წარმოგვიდგინონ, რომელიც შესაძლოა ჩემს წარმოდგენასთან იყოს დაპირისპირებაში და შემდგომ ვენდო მოგვიანებით მოცემ რაიმე ჩვენებას ან საქმის მასალას, იქნება არასწორი. ამიტომ ჩვენ ანალიზის საფუძველზე გავაკეთებთ დასკვნას და მივაწვდით ამის შესახებ საზოგადოებას. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს თქვენ დამისვით შეკითხვა ემთხვევა თუ არა ჩვენი და ევროპული საქართველოს მიერ დასმული შეკითხვები. ბევრი შეკითხვა რაც მათ დასვეს ვაპირებდი მეც დასმას, თუმცა რაოდენ საინტერესოც არ უნდა იყოს ის შეკითხვები, რომელიც ბატონი ზაზას არალიძის მხრიდან გაჟღერდა და რომელი შეკითხების დასმასაც მე ვაპირებ, არ გაჟღერებულა ევროპული საქართველოს წევრების მხრიდან. რომელი შეკითხვებია ეს? რომელი შეკითხვებია უფრო კონკრეტულად თუ გვეტყვით, რაც თქვენ შეგიძლიათ იკითხოთ და მათ არ უკითხავთ. კიდევ ერთხელ ბევრი შეკითხვა, მაგალითად დანის გაღუნვა. დანის გაღუნვა, საუბარი იყო არაერთხელ, რომ დანა არის გაღუნული და ეს ქმნის პრობლემას საქმეში. ეს გააჟღერა ბატონმა ზაზამ, ეს შეკითხვები ჩვენ გვესმოდა და შესაბამისად მე დღეს ვაპირებ დავსვა ამ საკითხზე შეკითხვა, რას ნიშნავს დანის გაღუნვა, რა პრობლემას ქმნის ეს და რატომ მოხდა და რას უშლის ეს ხელს. ეს დასვა ძალიან მკაფიოდ ბატონმა ზაზამ. დასვა შეკითხვა ჩანაწერებთან დაკავშირებით, დაისვა შეკითხვა ფარდულთან დაკავშირებით დეტალურად. ეს ასე დეტალური ფორმით ევროპული საქართველოს წევრების მხრიდან კიდევ ერთხელ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, არ დასმულა. თუმცა ფარდულის ნაწილში საკმაოდ მწვავე განხილვა იყო და პასუხებიც მიიღეთ ამ თემაზე. ფარდულის ნაწილში ნამდვილად დაისვა შეკითხვები და თქვენგან ვერ მოვისმინე ზუსტი შეფასება, რამდენად დამაკმაყოფილებელი იყო პასუხი ამ თემაზე. კიდევ ერთხელ, ეს დამაკმაყოფილებელი იყო თუ არა პასუხი, ეს გახდება საბოლოო ანალიზის შედეგად ცნობილი. დამაკმაყოფილებელი იყო თუ არ იყო, ჩვენ კონკრეტული პირების პასუხები უნდა შევაჯეროთ სხვა გამოკითხულ პირთა ჩვენებებს და ამის შედეგად უნდა მივიჩნიოთ, ვინ როგორ დამაჯერებლობით პასუხობს კონკრეტულ შეკითხვებს. გასაგებია, ბატონო ანდრე, ამ საქმეში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის კვალის დაფარვის ნაწილი, ანუ ეს არის სწორედ ის პრეტენზია, რომელზეც პირველი დღიდანვე საუბრობს ზაზას არალიძე და თქვენ ახლა მითხარით, რომ სწორედ მისი შეკითხვების დასმას აპირებთ. თუ გაქვთ კითხვები თავად თქვენ ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, არის შეკითხვები, კიდევ ერთხელ, ჩემი ამოცანაა პირველ რიგში გავაჟღერო და დავსვა ის შეკითხვები, რომელიც გაჟღერდა საზოგადოებაში, ბატონი ზაზას არალიძის მხრიდან, რომელთან მიმართებაში საზოგადოებას აქვს ინტერესი. ყველას ჩვენ ხომ გვაქვს მოლოდინი საზოგადოებას, ყველას, რომ პირველ რიგში გაეცეს იმ შეკითხვებს პასუხი, რომელიც შეკითხვებით ჟღერდებოდა ყველაზე მეტად. ხომ ასეა? ამიტომ აი ეს შეკითხვებია ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში დაისვას და ამ შეკითხვების მიღმა რა თქმა უნდა იქნება სხვა საკითხებიც, რომელთა მიმართებაშიც ჩვენ დავსვამთ მათ შორის კრიტიკულ შეკითხვებს. ანუ საქმის მასალებმა, რომელთაც უკვე გაეცანით, გაგიჩინათ თუ არა ის განცდა, რომ ზაზას არალიძის პრეტენზიები გამოძიების მისამართით იყო ლეგიტიმური და ნამდვილად ჩნდება კითხვები კვალის დაფარვასთან დაკავშირებით. თუ გაგიჩნდათ ეს შეგრძნება მას შემდეგ, რაც მასალებს გაეცანით. კიდევ ერთხელ, თამარ, მე ამ შემთხვევაში არ ვარ მხოლოდ პარლამენტის წევრი, მე ვარ საგამოძიებო კომისიის წევრი, იურისტი, რომელიც ვალდებულია ანალიზზე დაფუძნებით გასცეს შეკითხვის პასუხი. მე საქმის მასალებს, როდესაც გავეცანი და ჯერ კიდევ ვეცნობით, ჩვენ გაგვიჩნდა შეკითხვები კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. რატომ არ იყო გამოკითხული მირზა სუბელიანი, რა მოხდა ფარდულის დემონტაჟთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ლოგიკურია, გვაქვს შეკითხვები. ამიტომ არიან მოწვეულნი ყველა პირი, რომ მივიღოთ შეკითხვაზე პასუხი. წინსწრებად
შეცდომებთან დაკავშირებით იყო, არ იყო, სწორად იმოქმედეს, ვისი ბრალეულობა იკვეთება, არ იკვეთება ვინმეს ბრალეულობა, ეს ამ ეტაპზე, ამაზე საუბარი არის ძალიან ნაადრევი. თუმცა რა თქმა უნდა, მე დასკვნას არ გეკითხებით, მე გეკითხებით თქვენს ვარაუდებს და თქვენს კრიტიკულ შეკითხვებს, მაინტერესებს ეს კრიტიკული შეკითხვები რა ნაწილთან მიმართებაში გაგიჩნდათ. მაგალითად, მიხეილ კალანდიას თემა იყო ძალიან აქტუალური რამდენიმე წუთის წინ, სწორედ კომისიის ხდომაზე. ის უკვე სრულწლოვანია, შეგვიძლია მისი სახელის ხსენება. ოთარ კახიძემ დასვა შეკითხვა ასე ეს იყო თანამონაწილეობა დანაშაულში თუ ეს იყო ცემა. თქვენთვისაც ასეთივე ფორმით დგას ეს დილემა. კი ბატონო, ჩემთვისაც საინტერესოა და მნიშვნელოვანია ეს საკითხი. ტანსაცმელთან დაკავშირებით საკითხი, ტანსაცმლის მკ-ს, ტანსაცმლის ამოღებასთან დაკავშირებით საკითხი, ჩანაწერებთან დაკავშირებით, კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, პირთა განლაგებასთან დაკავშირებით, ფარდული აღდგენი რომ აღდგეს, შესაძლებელია თუ არა საგამოძიებო მოქმედებების ან ექსპერიმენტის ჩატარება, რა თქმა უნდა, არის ბევრი შეკითხვა, თუმცა ჩვენ ემოციების გარეშე კვალიფიციურად უნდა მივყვეთ შეკითხვების დასმასაც და ასევე უნდა მოვითხოვოთ კვალიფიციური პასუხების მიღება. რა პასუხს მივიღებთ, ეს დამაჯერებელი იქნება, სწორი იქნება, ეს გახდება მხოლოდ ბევრი იმ შეკითხვაზე პასუხის მიღების შედეგად, რომელსაც ჩვენ შემდგომ შევაპირისპირებთ ყველას, გავაანალიზებთ და ამის შედეგად გავაკეთებთ შეფასებებსაც და დასკვნასაც. ანუ მოსმენილი ინფორმაცია ამ ეტაპზე თქვენთვის საკმარისი არ არის, თუნდაც წინასწარი შეფასებისთვის. ამ ეტაპზე მე რაიმე შეფასებისგან თავს შევიკავებდი როგორც კომისიის წევრი, როგორც იურისტი. გასაგებია და ბოლოს მაინტერესებს პროცედურა, ჩვენ ველოდებით არასრულწლოვნების გამოკითხვას და სავარაუდოდ აუცილებლად ხდომა დაიხურება ამ შემთხვევაში. ვინ იქნება არასრულწლოვნების შემდეგ ის ადამიანი, ვისაც გამოკითხავთ და ვის საჯარო პასუხებსაც ჩვენ მოვისმენთ? იცით რა, ჩვენ ხდომის შემდგომ გვექნება საორგანიზაციო საკითხებზე მსჯელობა. ჩვენ შევთანხმდით პრინციპზე, რომ ყველა ის მონაწილე პირი ან კავშირში მყოფი პირი ამ საქმესთან უნდა გამოვკითხოთ, იქნება ეს არასრულწლოვანი თუ სრულწლოვანი, იქნება ეს თანამდებობის პირი თუ ჩვეულებრივი ჩვენი საზოგადოების წევრი მოქალაქე, რომელიც რაიმე სახის ინფორმაციას ფლობს და მოგვაწოდებს, თანმიმდევრობაზე ასე ერთმნიშვნელოვნად შეთანხმებულები არ ვართ. დღეს და ხვალ ჩვენ როდესაც დავასრულებთ პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების გამოკითხვას, შესაძლოა გადავიდეთ პარალელურად მოწმეების გამოკითხვაზე, აი როდესაც ჩვენ შევჯერდებით და გვექნება მსჯელობა, ამის შემდგომ შეგვიძლია უკვე კონკრეტულად გითხრათ, ვის დავიბარებთ მოწმის სახით. თუმცა კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ის პირი იქნება დაბარებული, ვისაც აქვს რაიმე სახის მნიშვნელოვანი ინფორმაცია და შეუძლია ეს ინფორმაცია მოაწოდოს კომისიას, როგორც შესაძლო თვითმხილველები ან პირები, ვინც რაიმე სახის ინფორმაციას ფლობენ, ასევე რა თქმა უნდა უშუალო გამომძიებლები, ვინც საგამოძიებო მოქმედებებს ახორციელებდნენ და ნებისმიერი სხვა თანამდებობის პირი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა უმრავლესობის წევრი და საგამოძიებო კომისიის წევრი ანრი ოხანაშვილი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. ქრონიკა კი პირდაპირ ეთერს დაუბრუნდება რეკლამის შემდეგ. დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით, თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. თურქეთის ახალი არჩევანი კვლავ ძველი პრეზიდენტია. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი გამარჯვებას ეიმობს, კონკურენტები კი დამარცხებას აღიარებენ. ხმების 52% იმას ნიშნავს, რომ თურქეთმა ისტორიული არჩევანი გააკეთა და საპარლამენტოდან საპრეზიდენტო რესპუბლიკად იქცა. თურქეთის პირველ პირს გამარჯვებას მსოფლიოს ქვეყნების ლიდერები ულოცავენ. რა ხდება სტამბოლში არჩევნებიდან მეორე დღეს, ამას დავით საგარელი გვიამბობს. მიუხედავად არაერთი ანალიტიკოსის პროგნოზისა, რომ იქნებოდა არეულობა და დაძაბულობა ქვეყანაში, კონკრეტულად სტამბოლში ამ ეტაპზე არის სიმშვიდე. არ გამართულა არც ერთი საპროტესტო აქცია და ქალაქი აგრძელებს ცხოვრებას ჩვეულ რიტმში. ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ადგილობრივებს და დავინტერესდით მათი პოზიციით არჩევნებთან დაკავშირებით. როგორც ჩვენთან საუბარში მათი უმეტესობა აცხადებს, მოხარულები არიან იმის გამო, რომ ერდოღანი კიდევ ერთხელ აირჩიეს და ის გახდა ქვეყნის პრეზიდენტი, ვინაიდან მათი განცხადებით ის არის ლიდერი, რომელიც წარმატებულად ხელმძღვანელობდა ქვეყანას უკვე თითქმის 16 წლის განმავლობაში და სწორედ მან უნდა გააგრძელოს ამ საქმის კეთება. რაც შეეხება ქვეყნის საგარეო კურსს, როგორც ადგილობრივები მიიჩნევენ, არ არის აუცილებელი ვითარდებოდეს და ღრმავდებოდეს ურთიერთობა ევროპასთან. თურქები ამბობენ, რომ აუცილებელი არის თურქეთმა მიიღოს მაქსიმალური სარგებელი როგორც ევროპისგან და აზიისგან, ისე სხვა ნებისმიერი ქვეყნისგან და შეინარჩუნოს ნეიტრალიტეტი.
ეს იყო კარგი არჩევნები, ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის წარმატება, გაზრდა და განვითარება. ჩვენთვის თავარია მაქსიმალური სარგებელი მივიღოთ როგორც ევროპის, ისე აზიისგან. რაც შეეხება ევროკავშირთან ურთიერთობას, თუ ევროკავშირს არ უნდივართ, არ არის პრობლემა. არ ჩვენ გვინდა ისინი. ერდოღანი არ არის ლიდერი, მას არ შეუძლია ქვეყნის მართვა. ერთადერთი რაც ამ ხნის განმავლობაში გააკეთა ხალხის ტერორი და სიტყვის თავისუფლების შეზღუდვაა. ბიუჯეტის გაუმართლებელი ფლანგვა და ეკონომიკური კრიზისიც მის პოლიტიკას უკავშირდება. მას არჩევნები არ უნდა მოეგო. რაც შეეხება არჩევნების შედეგებს, მას უკვე აღიარებს მსოფლიოს გარკვეული ქვეყნების ნაწილი. რეჯეპ ტაიპ ერდოღანს არჩევნებში გამარჯვება უკვე მიულოცეს რუსეთის, უკრაინის, მოლდოვას ლიდერებმა, ასევე განცხადება გააკეთა იენს სტოლტენბერგმა, ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივანი ულოცავს პრეზიდენტს არჩევნებში გამარჯვებას. რაც შეეხება შედეგებს, გეტყვით, რომ წინასწარი მონაცემებით რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ხმების 52% დააგროვა. ულოცავ პრეზიდენტ ერდოღანს მეორე ვადით არჩევას და თურქ ხალხს არჩევნებზე მაღალი აქტივობის გამოჩენას. თურქეთი ნატოს სტრატეგიული მოკავშირეა და თავისი გეოგრაფიული მდებარეობით ნატოსთვის მნიშვნელოვანი ქვეყანაა, რადგანაც მას ესაზღვრება რუსეთი, შავი ზღვა, ერაყი და სირია. თურქეთი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დაჯგუფება ისლამურ სახელმწიფოსთან და ტერორისტთან ბრძოლის თვალსაზრისით. ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება რესპუბლიკური პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატმა მუჰარემ ინჯემ, რომელიც წინასწარი მონაცემებით ხმების 30% ფლობს. მუჰარემ ინჯემ აღიარა საკუთარი დამარცხება და მოუწოდა ერდოღანს იყოს არა საკუთარი პარტიის, არამედ ქვეყნის და ხალხის მმართველი და ღირსეული ლიდერი. ბატონო ერდოღანო, ნუ იცევით ისე როგორც პარტიის თავმჯდომარე, დღეიდან თქვენ თურქეთის ყველა მოქალაქის პრეზიდენტი ხართ. ეს არ ყოფილა პატიოსნად ჩატარებული არჩევნები, თუმცა მე ვაღიარებ მის შედეგებს. თუ დღეს 15 მილიონმა ადამიანმა დამიჭირა მხარი, ეს იმას ნიშნავს, რომ მალე 30 მილიონი დამიჭერს. რაც შეეხება საპრეზიდენტო მმართველობაზე გადასვლას, ეს თურქეთისთვის დიდ საფრთხეს წარმოადგენს, რადგანაც ეს ნიშნავს ძალაუფლების ერთი ადამიანის ხელში კონცენტრირებას. თურქეთი ერთი ადამიანის რეჟიმში გადადის. შეგახსენებთ, რომ ამ არჩევნებით თურქეთი გადადის საპრეზიდენტო მოდელზე, საპრეზიდენტო მმართველობის მოდელზე, ძლიერდება პრეზიდენტის ინსტიტუტი და სუსტდება, საკმაოდ შესუსტებულია და ფაქტიურად უუფლებო რჩება პარლამენტი. ერთადერთი უფლება, რაც პარლამენტს დარჩა, არის იმპიჩმენტის პროცედურის წამოწყება, რასაც 301 დეპუტატის მხარდაჭერა დასჭირდება. ეს იყო დავით ცაგარელი და კვლავ საქართველო ცხენის ხორცის, საქონლისა და ღორის ხორცის ნაცვლად თბილისში ხორც პროდუქტების ფალსიფიცირების ბრალდებით ერთი ადამიანი დააკავეს. საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით სოსისის, ძეხვევლისა და სარდელის ფალსიფიცირების ფაქტები თბილისის 5 საამქროში დაფიქსირდა. ამ პროდუქციას ექსპერტიზა უტარდება. უკვე გარკვეულ დეტალებზე კი თამთა ასანიძე გვიამბობს. დაკავებული ბიზნეს ოპერატორი თბილისში კუსტარულად დამზადებულ ერთ-ერთ საწარმოში საწარმოო პროცესისთვის, სხვადასხვა სახის სურსათის დამზადებისთვის, საქონლის და ღორის ხორცის ნაცვლად ცხენის ხორცს იყენებდა და ცხენის ხორცის რეალიზებას ეგრეთ წოდებული სუჯუკის რეალიზაციით ახდენდა. საგამოძიებო ჯგუფს, რომელიც საწარმოში შევიდა, ადგილზე კრიტიკული შეუსაბამობები დახვდა, საწარმო სანიტარულ ჰიგიენური ნორმების სრული დარღვევით მუშაობდა. ჭრეკის შედეგად ჩვენ მიერ ამოღებული იქნა 150 კილოგრამი ნედლი ხორცი, 600 კილოგრამი დამარინადებული ხორცი, 168 კილოგრამი სომხური ძეხვი, ეგრეთ წოდებული სუჯუკი და 134 კილოგრამი ბასტურმა. ამასთანავე ჩვენ მიერ აღებული იქნა ყველა ზამოაღნიშნული პროდუქტის ნიმუში, რომელიც შესაბამისი ექსპერტიზის ჩატარების მოთხოვნით გადაეგზავნა ლაბორატორიებს. ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ ზამოაღნიშნული ნედლი და დამარინადებული ხორცი იყო მთლიანად ცხენის, ხოლო ბასტურმა და სომხური ძეხვი, ეგრეთ წოდებული სუჯუკი დამზადებული იყო ასევე ცხენის ხორცისგან. თუმცა მეწარმეს აღნიშნული სუჯუკის შეფუთვაზე დატანებული ჰქონდა მონაცემი, რომ იგი დამზადებული იყო საქონლისა და ღორის ხორცისგან. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გამოძიებას რუსეთის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებთან ერთად აწარმოეს, როგორც სააგენტოში განმარტავენ, ისინი სხვადასხვა საწარმოო პროცესს ინტენსიურად დაკვირდებიან და ბიზნეს ოპერატორებს როგორც გეგმიურად, ისე არაგეგმიურად ინტენსიურად ამოწმებენ. პრობლემა და დარღვევები იყო როგორც სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებში, საწარმოო პროცესი მიმდინარეობდა ჰიგიენური ნორმების დარღვევის ფონზე და ასევე იყო ეტიკეტირების წესის დარღვევა და ის დარღვევა, რომ მითითებულ ეტიკეტზე რომ ეწერა საქონლის და ღორის ხორცი, ლაბორატორიული კვლევის შედეგად დადასტურდა გაურკვეველი წარმომავლობის ცხენის ხორცის შემცველობა ამ კონკრეტულ სურსათში, საუბარია ეგრეთ წოდებულ სუჯუქზე.
გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 1-დან 3 წლამდე ითვალისწინებს. ეს იყო თამთა ასანიძე. შინაგან საქმეთა სამინისტრო მართლწესრიგის 365 ოფიცრის ვაკანსიაზე განცხადებების მიღებას იწყებს. აუცილებელი მოთხოვნა უმაღლესი განათლებაა. დღეიდან ვებგვერდი ოფიცერ ჯიც ამოქმედდება, რომლის მეშვეობითაც მოქალაქეებს შეეძლებათ ოფიცრებთან დაკავშირებით საჭირო ინფორმაცია მიიღონ და მათთან კომუნიკაცია ჰქონდეთ. მართლწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტი უბნის ინსპექტორის მოდელს ჩაანაცვლებს. ახალი ოფიცრის კომპეტენციაში შევა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა არასრულწლოვნებთან ურთიერთობა, ოჯახში ძალადობა, სამეზობლო დავები და ასე შემდეგ. პროექტი საპილოტია, ოფიცრები ჯერ თბილისში გამოჩნდებიან. როგორც მოგეხსენებათ, შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობს სტრუქტურული და შინაარსობრივი რეფორმირების პროცესი. ამ პროცესის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია კრიმინალური პოლიციის რეფორმა. სწორედ კრიმინალური პოლიციის რეფორმის ფარგლებში მიმდინარეობს კრიმინალური პოლიციის საუბნო მიმართულების ტრანსფორმაცია, რის შედეგადაც ნაცვლად უკვე არსებული ნაკლებ ეფექტური უბნის ინსპექტორის ინსტიტუტისა ინერგება თანამედროვე მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში აპრობირებული საზოგადოებაზე ორიენტირებული პოლიციის მოდელი, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი არის მართლწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტი. მართლწესრიგის ოფიცრის კომპეტენციაში შევა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა არასრულწლოვნებთან, ოჯახში ძალადობასთან, სამეზობლო დავებთან, უკანონო მიგრაციასთან, სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან დაკავშირებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე რეაგირება. დღეს საერთო სასამართლოებს შესაძლოა 7 ახალი უვადო მოსამართლე დაემატოს. ეს ის მოსამართლეები არიან, ვისაც 3 წლიანი გამოსაცდელი ვადა 1 აგვისტოს ეწურებათ. 7-ვე კანდიდატ საბჭოს წევრებმა კენჭი ღიად უნდა უყარონ, თუმცა კენჭის ყრამდე რეგლამენტით გათვალისწინებული საკითხები განიხილეს. უხამსობა და უზნეობა ასე შეაფასეს მოსამართლეებმა კომპანია აისას პროტესტი ლევან მურუსიძის გადაწყვეტილების მიმართ. შეგახსენებთ, აისამ პრეზერვატივზე მურუსიძისა და თემიდას გრაფიკული გამოსახულება განათავსა. რბილად რომ ვთქვათ, უცენზურო ფორმით მოხდა პროტესტის გამოხატვა. მე ვფიქრობ, რომ ყველა უნდა სცემდეს სასამართლო გადაწყვეტილებას პატივს. ძალიან სამწუხარო არის ჩემთვის, რომ ასეთი ფორმით გამოხატავს თავის უკმაყოფილებას კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი. აქ არის ყველაზე გულისაწვდენი მომენტი, რომ ყოველთვის იყო ხოლმე ჩვენი მხრიდან ზაობა კონსტრუქციულ ურთიერთობებზე, თანამშრომლობაზე, ასთა გაცვლაზე და აი ეს ამდაღარი დამოკიდებულება გულისხმობს სასამართლოს გადაწყვეტილების მიმართ და ზოგადად მოსამართლის მიმართ ეს ყოველგვარ კრიტიკას ვერ უძლებს. მოქმედ მოსამართლეს როცა ეხება საკითხი ჩემი აზრით მთელი სისტემის მიმართ არის, როცა რაღაც აზრი და მიზანი ამ ქმედებაში დევს ის, რომ ცალსახად შეურაცხ ყველაფერს აქვს თავისი ფორმა, ყველაფერს უნდა ჰქონდეს თავისი ღირებულება, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონის პირველი მუხლის ვერქვე პუნქტი განმარტავს, რომ განცხადება, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური, კულტურული, საგანმანათლებლო ან სამეცნიერო ღირებულება და იმავდროულად უხეშად ლახავს საზოგადოებაში საყოველთაო დამკვიდრებულ ეთიკურ ნორმებს, ეს არის უხამსობა. თქვენ კონსტრუქციულ კრიტიკაზე რეაგირება გაქვთ. სრულიად კონსტრუქციულ სისტემურ კრიტიკაზე, როდესაც არც ერთი მოსამართლე არ არის დახსენებული, მოხსენებული, მაგაზეც უწავე რეაგირება გაქვთ ხოლმე. ეხლა არ მიკვირს, რომ მოსამართლე და ჩვეულებრივი მოქალაქე თურმე ერთნაირ პირობებში და ერთნაირ უფლების მდგომარეობაში იმყოფება. არა მეგობრებო, არა მდიახ, ჩვენ ვართ ჩვეულებრივი მოქალაქეები და თქვენ ხართ მოსამართლეები, ვისაც გაქვთ იმუნიტეტი. თურქი ბიზნესმენი საქართველოს მთავრობას, თბილისის მერიას, ბიზნეს ომბუდსმენსა და საგამოძიებო უწყებებს მიმართავს. ქემალ გაზიოღლუს განცხადებით, სამშენებლო პროექტი, რომელიც დედაქალაქში უნდა განეხორციელებინა, გაუქმებულია. ბიზნესმენი ირწმუნება, რომ მისი კუთვნილი სახსრებისა და მიწის მითვისებას კახაბერ ჟორჟოლიანი ნათესავის დეპუტატ გია ჟორჟოლიანის დახმარებით ცდილობს. თურქი ბიზნესმენი მიიჩნევს, რომ საქმე კერძო დავის ფარგლებს ცდება და კორუფციის ნიშნებს შეიცავს. ბრალდებებს კახა ჟორჟოლიანმაც უპასუხა. მისი განმარტებით გაზიოღლუ მის საკუთრებაში არსებული კომერციული ფართის გვერდით მიწა რამდენიმე მეტრის სიღრმეზე ამოთხარა, რის შემდეგაც მრავალსართულიან შენობას ბზარები გაუჩნდა და საავარიო მდგომარეობა შეიქმნა. თურქმა ბიზნესმენმა შენობას რეაბილიტაცია არ ჩაუტარა და ქონება ფიქტიურად გაასხვისა. სასამართლომ გაზიოღლუს კომპენსაციის გადახდა დაავალა. კახა ჟორჟოლიანის თქმით კი პრობლემა ვერ მოგვარდა და დაზარალებული ის თავად არის.
მას შემდეგ, რაც ჟორჟოლიანმა გაიგო, რომ მის მეზობლად ვაპირებდი მშენებლობის დაწყებას, წამოიწყო ჩემს წინააღმდეგ დავა, რომ თითქოს ჩვენ დავაზიანეთ მისი შენობა და მოითხოვა 1 მილიონი კომპენსაციის სახით. საქმე იმაშია, რომ შენობა, რომლის დაზიანებასაც ეს ადამიანი გვედავება, არის მწყობრში და მასში სასტუმრო ფუნქციონირებს. ბატონ კახას ხელისუფლებაში ყავს გავლენიანი მფარველი, კერძოდ მისი ბიძა არის დეპუტატი გია ჟორჟოლიანი და სწორედ მისი მფარველობით მომაყენა ამდენი მორალური და მატერიალური ზიანი. ჩემი შენობის 2 გვერდზე 2 მეტრის დაშვერებით 3 მეტრ-ნახევარი სიღრმის ქვაბული ამოიღეს. და ამან გამოიწვია ჩემი შენობის დაზიანება. თვითონ ექსპერტებიც მოიყვანეს, თავისი ექსპერტებმა რო უთხრეს, რომ ჩვენი შენობა დაზიანდა მათი ბრალით, დამპირდნენ, რომ ამ ესე ვთქვათ გამაგრების თანხას გადაიხდიდნენ. მომატყუეს რამდენიმე თვე, გაწელეს ამასობაში რაც ქონებები ქონდა აღელთურად გადააფორმა ყველაფერი ფიქტიურად, უჩირო სასამართლოში. ეხლა ეს ქონება რაც ქონდა დარჩენილი ეს მიწის ნაკვეთი ჩვენი შენობის მიმდებარედ დაუყადაღე. ხან ვის ადანაშაულებენ ამაში და ხან ვის. მათ შორის გია ჟორჟოლიანს, რომელიც არანაირი შეხება ამ საქმესთან არ აქვს აბსოლუტურად. მის სახელის გამოყენებაც ხდება ასევე ბინძურად, რაც ჩვენ ცალკე საერთაშორისო შევიდან აუცილებლად. იმიტომ რომ ეს არის ცელის საქმე. ეს ყველაფერი არის გაკეთებული იმისთვის, რომ გადაფარონ ის ასე ვთქვათ ზიანი, რაც ჩვენ მოგვადგა. სერჟანტთა დღე კოჯორში საველე სწავლებით აღინიშნა. ადგილზე სერჟანტთა ათეულის საჩვენებელი სიტუაციური სწავლება გაიმართა. დავალება იყო ტაქტიკური გადაადგილების დროს მოწინააღმდეგის აღმოჩენა და განადგურება. სწავლებას თავდაცვის მინისტრი, გენერალური შტაბის უფროსი და სარდლები დაესწრნენ. დღეს წარმოდგენილმა სწავლებამ გვიჩვენა თუ რამდენად უნარიანია 10 მეთაური კრიტიკულ სიტუაციაში მიიღოს თავის თავზე პასუხისმგებლობა და მიიღოს ავტონომიური გადაწყვეტილება, რომ ოპერაცია წარმატებულად შეასრულოს. უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას. იტალიის ხელისუფლებამ სამაშველო გემებს ხმელთაშუა ზღვაში მიგრანტების დახმარება აუკრძალა. იმ შემთხვევაშიც კი თუ ისინი დახმარებას ითხოვენ. ამის შესახებ გამოცემა ინდიპენდენტი წერს. გავრცელებული ინფორმაციით 24 ივნისს იტალიელმა მაშველებმა გემიდან, რომლებსაც მიგრანტები ჩრდილოეთ აფრიკიდან მოჰყავდა, განგაშის სიგნალი მიიღეს, თუმცა რომში თქვეს, რომ გემი ლიბიის ტერიტორიულ წყლებშია და მის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ტრიპოლია. მანამდე იტალიის ვიცე-პრემიერმა მატეო სალვინიმ განაცხადა, რომ ქვეყანა არალეგალ მიგრანტებს აღარ მიიღებს. კალიფორნიაში ხანძარს ებრძვიან ცეცხლი 2 დღის წინ საკრამენტოს სიახლოვეს ტყის მასივს გაუჩნდა და 10 ჰექტარი ფართობი გაანადგურა. სტიქიის ზონიდან 2500-მდე ადამიანის ევაკუაცია მოხდა. ცეცხლის ლოკალიზებას სახანძრო ბრიგადები ავიაციის დახმარებით ცდილობენ. ჩინეთის ჩრდილოეთ რაიონებს ქვიშის ქარიშხალმა გადაუარა. ქარიშხალმა ყველაზე დიდი ზარალი ჩუგუნიანის დასახლებას მიაყენა. ინფორმაცია დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ არ გავრცელებულა. ძლიერი მტვრის გამო მხედველობა უკიდურესად შეზღუდულია. უამინდობა ვიეტნამში ხანგრძლივმა სეზონურმა წვიმამ ქვეყნის ჩრდილოეთ რაიონებში მდინარეების ადიდება გამოიწვია, რის შედეგადაც დასახლებული რაიონები დაიტბორა. წყალდიდობამ და მეწყერმა 7 ადამიანი იმსხვერპლა, 12 კი დაკარგულად მიიჩნევა. სტიქიამ ყველაზე მეტად ლაიჩაუს პროვინცია დააზარალა, სადაც 5 ადამიანი დაიღუპა. 2 კი მეზობელ ჰაგიანგის პროვინციაში სახლის ჩამონგრევის შედეგად გარდაიცვალა. წინასწარი შეფასებით სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი $4 მილიონ აღწევს. ჟურნალ Rolling Stones-ის ჟურნალისტმა ამერიკელ მსახიობ ჯონი დებთან ერთად 72 საათი გაატარა. მან მსახიობის ფინანსური დოკუმენტაცია შეისწავლა და სასამართლოს არჩევლთან დაკავშირებულ სიტუაციაში გაერკვა. აღმოჩნდა, რომ დებმა თავისი ქონება სრულად გაანიავა და უზარმაზარი ვალი დაედო. ამის მიზეზი კი მსახიობის ხელგაშლილი ცხოვრება გახდა. მას 14 სახლი აქვს და ყოველთვიურად მილიონობით $, ჩარტერულ ფრენებში იხდის. $30,000 კი ძვირადღირებულ ღვინოებზე ხარჯავს. ამჟამად დები ყოფილ მენეჯერებს უჩივის და მათ თანხის გაფლანგვაში ადანაშაულებს, თუმცა Rolling Stones-ის ჟურნალისტი ეჭვობს, რომ მსახიობი სასამართლოს წააგებს. Publicized divorce from Amber Heard, and during that time he says his advisor encouraged him to sell his. დღეს ორშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ ზუსტად 10 საათზე ყველაზე რეიტინგულ შოუს უნდა დაელოდოთ. X-Factor-ის მაყურებელი დღეს კინომუსიკას მოისმენს. მეოთხე ლაივ შოუსთვის სამზადისი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში დილიდან მიმდინარეობს. რეპეტიციას კი სალომე შანშიაშვილი ესწრება. მოგესალმებით თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზიდან X-Factor-ის მეოთხე ლაივ შოუსთვის სამზადისი აქ
დილიდან დაიწყო ჩემთან ერთად არიან პროექტის მონაწილეები. მე შეგახსენებთ, რომ ამ ეტაპზე სულ 7 მათგანია პროექტში და მე მინდა გადავიდე კითხვით ანრის და პირველ რიგში ანრი დღეს კინოტურია. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ტურია ეს მაყურებლისთვის. ყოველთვის დიდი მოლოდინით ელიან ხოლმე და მოუთმელად ელიან ამ ტურს და მოდი მოგვიყევი რა სიმღერას შეთავაზებ დღეს შენ მაყურებელს. არის თუ არა ეს ცნობილი ფილმი, როგორ ფიქრობ, ექნება თუ არა ბევრს ნანახი? ნამდვილად ძალიან ცნობილი ფილმია, Sam Smith-ის Writing on the Walls მომღერი და ფილმიდან James Bond-ი და ძალიან საინტერესო იქნება, საინტერესო დადგმით და შოუთი და აუცილებლად უყურეთ ყველამ. რამდენად რთული იყო ეს სიმღერა შენთვის მოსამზადებლად? საკმაოდ რთული იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, რაც უფრო რთულია, მით უფრო გააქვს აი რაღაცა უფრო ძალა გემატება, რომ გააკეთო კარგად და მოტივაცია. ხო, მოტივაცია კი. და ასე თქვი შენს მაყურებელს, შენს გულშემატკივარს. დარეკო ნომერზე 0993-362-ზე. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ ანრი, გიორგი და თამთაც ჩემთან ერთად არიან. გიო, აბა როგორ ხარ პირველ რიგში? ძალიან მაგრა. ძალიან საინტერესო ტური ელოდება მაყურებელს და ალბათ თქვენთვისაც იქნება გამორჩეული და განსხვავებული, იმიტომ რომ ამ ტურში ასე თუ ისე უფრო მეტად მოგიწევთ გარდასახვაზეც, ხო მუშაობა, მე ასე ვფიქრობ. ნუ ჩემ შემთხვევაში იმ გონი ვერავინ ვერ მიცნობს. მართლა? ძალიან საინტერესო. просто არ დავასპოილერებ რა სიმღერაა რა. როგორი სიმღერა და რა ჟანრის ფილმია ეს, მაინც რო გითხრა? არც შანსს ვიტყვი და არც არაფერს. რიტოქში მიყურებ და ყველა ბედნიერი იქნება. ანუ ბედური რა ვიცი, როგორ დაგიწოდებათ ყველა შემთხვევაში. მიყურეთ და ყველა ბედნიერი იქნება, ეს ძალიან სერიოზული განაცხადია. წარმატებას გისურვებ, გიო, თამთა. შენ როგორ ხარ, აბა მოგვიყევი. რა, ცოტა ნერვიულობ, არა? არა უშავს. ეს ნერვიულობ და აზრი კონდა. რა სიმღერას ამზადებ დღეს მაყურებლისთვის, გვეტყვი? ფილმს გეტყვი, 50 Shades of Grey ფილმიდან არის, ნუ ყველა მიხვდება ეხლა რა სიმღერა. იქნება ისეთივე პიკანტური ეს სანახაობა, როგორც ფილმია? კი, ალბათ. ალბათ კი. შევეცდები ყოველ შემთხვევაში, რომ კაი გამოვიდეს რა. და რა სიტყვი შენს გულშემატკივარს? დამირეკეთან დამიმესიჯეთ, რა თქმა უნდა, ვისაც მოუწონვა და უნდა რომ ფინალში ვიყო და შემდეგ ეტაპზე გადავიდე ნომერზე 0933-363-368. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ ორივეს და სამივეს. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს 22 საათზე X Factor-ის მეოთხე live show გელით არ გამოტოვოთ. დღეს ძალიან საინტერესო ტურია, კინოტური გელით, ასე რომ მოისმენთ ძალიან ბევრ თქვენთვის კარგად ნაცნობ საუნდტრეკს და ნახავთ თუ როგორ გარდაისახებიან ჩვენი კონკურსანტები. მე კი ქრონიკის მთავარ გამოშვებაში 8 საათზე კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით X Factor-ის რეპეტიციიდან. დაელოდეთ X Factor-ს და წაიკითხეთ ახალი ამბები ვრცლად იმედი News-ჭიზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.